მოგესალმებით, მე საბაყავლაშვილი ვარ და ეთერში ესალმებოდა საინფორმაციო გამოშვება. ქვეყანაში არსებული პოლიტიკური კრიზისის გამო დღეს საქართველოში ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა შარლ მიშელმა ოფიციალური ვიზიტი დაიწყო. მან შეხვედრები გამართა როგორც ხელისუფლების, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებთან. თავდაპირველად შარლ მიშელი ეწვია საქართველოს პრეზიდენტს. შეხვედრის მერე გამართულ ბრიფინგზე მან შემდეგი განცხადება გააკეთა: ჩემი ვიზიტი მიმდინარეობს პოლიტიკური კრიზისის ფონზე. ეს, რა თქმა უნდა, ძალიან აშფოთებს ევროკავშირსაც და მეც პირადად. Ევროკავშირი მოუწოდებს ყველა მხარეს ინტენსიურად იმუშაონ იმაზე, რომ მოხდეს მდგომარეობის განეიტრალება. ამის შემდეგ მან უკვე შეხვედრები გაამართა საქართველოს პრემიერ-მინისტრთან და პარლამენტის თავმჯდომარესთან, რის შემდეგაც უკვე გაემართა სოფელ ხურვალეთში საოკუპაციო ხაზთან და ადგილზე გაიცნო იქ არსებულ მდგომარეობას. ბოლოს კი ამ წუთებშიც უკვე მიმდინარეობს შარლ მიშელის შეხვედრა ოპოზიციის წარმომადგენლებთან. Მთავრობის უნიათობის და არაკვალიფიციურობის მორიგი მაგალითი. კითხვაზე, თუ რატომ არ გვაქვს ჩვენ ქვეყანაში ამ დრომდე ვაქცინა. ხელისუფლება თუ არა COVAX პლატფორმა პასუხობს. პლატფორმის განმარტებით ვაქცინა იმ ქვეყნებში გაიგზავნა, რომლებმაც მათ მიერ გათვალისწინებული კრიტერიუმები დააკმაყოფილეს. რა შეეხება აუცილებელ კრიტერიუმებს, რომლებმაც ქვეყანა უნდა დააკმაყოფილოს, COVAX-ის განმარტებით ყველა მონაწილე ქვეყნის ეროვნულმა რეგულატორმა ავტორიზება უნდა მისცეს შემოსატან ვაქცინას. Ასევე ყველა მონაწილემ ვაქცინის მწარმოებელთან უნდა გააფორმოს ზარალის ანაზღაურების კონტრაქტი, რათა COVAX-ის პლატფორმიდან დოზების მიღება შეძლოს. აი ეს მარტივი კრიტერიუმები ვერ დააკმაყოფილა ტიკარაძის უწყებამ და ამ ადამიანს თავის დროზე ნათია თურნავასთან ერთად, ეკონომიკის მინისტრთან ერთად დაავალეს ქვეყნის კრიზისიდან გამოსაყვანი გეგმის შემუშავება. ეს სასაცილო სატირალი რო არ იყოს. Могли ჩვენმა ხელისუფლება მიმდენჯერ ჩაისვარა ეს სუნი, როგორ არ აწუხებს მოსახლეობას, მე ვერ ხვდები. Და ბოლოს მოდით ნახოთ, თუ რა შეზღუდვები მოიხსნა დღეიდან საქართველოს საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით. დღეიდან ბათუმში რესტორნები შიდა სივრცეში შეძლებენ მუშაობას, შეზღუდვა შაბათ-კვირას კვლავ ნარჩუნდება. გაიხსნება კერძო და საჯარო ბაღები იმ პირობით, რომ თანამშრომლების 20% ორ კვირაში ერთხელ საავადმყოფო ტესტირებას ჩაიტარებს. უმაღლეს და პროფესიულ სასწავლებლებში კლინიკური, პრაქტიკული, ლაბორატორიული საქმიანობები აღდგება და გამოცდები არადისტანციურ ფორმატში ჩატარდება. იმ ქვეყნების ჩამონათვალს, რომელთა მოქალაქეებს საქართველოს საჰაერო საზღვრის გავლით ქვეყანაში შემოსვლა PCR ტესტის ნეგატიური პასუხით შეუძლიათ, 1 მარტიდან დაემატება ქვეყნები, როგორიცაა სომხეთი, აზერბაიჯანი, უკრაინა, ყაზახეთი, რუსეთი, ბელარუსი. საქმეთო საზღვრებზე დღეს მოქმედი შეზღუდვები კვლავ ნარჩუნდება. განახლდება კონფერენციები და ტრენინგები და ბოლოს მუშაობას განახლებენ მუზეუმები და ბიბლიოთეკებიც. ესეთი მოკლე ახალი ამბები ქონდა ამ თვითისთვის. თუ რამე საინტერესო მოხდება ქვეყანაში, აუცილებლად დაგიბრუნდებით. თვალყური გვადევნით, გაცმარიც რა იქნება.